თბილისი ხმლით მოფარიკავეთა მსოფლიო თასის გათამაშებას მასპინძლობს. სპორტის სასახლეში მიმდინარე ტურნირის ნახევარფინალურ შეხვედრაში მსოფლიოს ნომერ პირველი მოფარიკავე სანდრო ბაზაძე ირანელ სპორტსმენს ალი პაკდამანს დაუპირისპირდა. შეხვედრა ანგარიშით 13-15 დათმოდა, ასპარეზობა მესამე საპრიზო ადგილით დაასრულა. ტურნირის გამარჯვებული სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი არონ სილაგი გახდა. ვერცხლის მედალი ალი პაკდამანს ერგო, ხოლო ბრინჯაოს მედალი სანდრო ბაზაძესთან ერთად იტალიელ მა ლუიჯი სამელემ მოიპოვა. მსოფლიო თასის გათამაშებაში 42 ქვეყნის 204 სპორტსმენი მონაწილეობს. მნიშვნელოვანია, რომ 2024 წლის პარიზის ოლიმპიადის სალიცენზიო პერიოდი დასასრულს უახლოვდება. ამიტომ თბილისში მიმდინარე ასპარეზობა რეიტინგის გასაუმჯობესებლად და ოლიმპიური ლიცენზიების მოსაპოვებლად ერთ-ერთი ბოლო შანსია. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, ძალიან კარგად ჩატარდა, ძალიან მაგარი ორგანიზება გაუწია ფედერაციამ და სახეზია, ყველა კმაყოფილია. სოფლიო ფედერაცია ძალიან კმაყოფილია და ეს מחარებს, იმიტომ რომ ჩვენ იმის შანსი გვეძლევა, რომ სამომავლოდ უფრო მაღალი რანგის შეჯიბრები ჩატარდება კიდევაც. სალიცენზიო ტურნირია. ჩვენ ლიცენზია თითქმის მოპოვებული გვაქვს, დარჩა რაღაც ფორმალობები აპრილის თვემდე. ამ სანდრო უკვე 200 ქულით ლიდერობს და მე არ ამგონია რომ ვინმემ დაეწიოს, მით უმეტეს დღეს გაგვახარა სანდრო, მედალი აიღო. ძალიან წარმატებული დღე იყო მისთვის. ფიქრობ, ძალიან კარგი შეჯიბრება გამოვიდა. მსოფლიო თასის გათამაშება საქართველოსთვის წარმატებით დასრულდა. ქვეყანამ მედალი მოიპოვა. ვიმედოვნებ, რომ ასპარეზობას მომავალ წელსაც ამ დონეზე გააგრძელებენ.